კონტაქტი და მესამე დღეს დამეჭყო სიმპტომები. ეს სიმპტომი ეს პირველი მხოლოდ და მხოლოდ იყო სიცხე 37 და 5. ცოტა ხნის შემდეგ დამეწყო თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი და მეორე დღეს წავედი და გავეკეთე ტესტი. ტესტზე ეკეთება იყო ადვილი. გავეკეთე მცხეთაში. ტესტმა მეორე დღეს მითხრა და მიდასტურდა მქონდა კოვიდი, თუმცა სამართლად გითხრათ არ შემშინებია და ჩემთვის ესე თქვა გავთვალე თუ რა უნდა მეკეთებინა, არსად არ წავსვლა, ქიმების რჩევები თქვა თქონდა დავჩი სახში და სახში ვიყავი. რას ვაკეთებდი? პირველი 4 დღე სამწუხაროდ არის ძალიან დიდი სიცხეები, 37 და 5-დან მე მქონდა 39 და 2-მდე ადიოდა. ეს ტკივილი და იმის გარდა რომ ბევრს მოძრაობდი და ვსვავდი პარაცეტამოლს და ცევიტამინს ვიღებდი, სხვა არაფერს არ ვაკეთებდი. Და ძალიან რთული იყო ეს პირველი 4 დღე, განსაკუთრებით 5 საათებში რთული. შემდეგ მე 4 დღის ბოლოდან უკვე დავიწყე ჩვეულებრივი ცხოვრება, უფრო დავიწყე წიგნების კითხვა, უფრო მეტი მოძრაობა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია კოვიდის დროს, პირველი, არასდროს არ უნდა ჩავარდეთ პანიკაში, ეს ნამდვილად არ არის ესეთი პანიკა, ხანდახან პანიკას თესავენ ხოლმე ჩვენს გარშემო, მაგრამ გეუბნებით რა არის არაფერი ესეთი საპანიკო. Უნდა მივიღოთ ძალიან ბევრი სიცხეები, ეს შეიძლება იყოს ჩაი, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ნატურალური წვენები და რა თქმა უნდა წყალის. შემდეგ უნდა მივიღოთ C ვიტამინი და კიდევ ერთი, ბევრი უნდა ვიმოძრაოთ. Და რა თქმა უნდა, არ უნდა შეგვეშინდეს და არ უნდა ვიფიქროთ, არ უნდა ვიყუროთ არაფერს, რაც კავშირშია კოვიდთან, არ უნდა ვიკითხოთ რაიმე კოვიდის ისტორიები ისეთი დაძაბული, რომელიც ჩვენზე მოახდენს ესე ვთქვათ რეაგირებას. მესამე დღიდან უკვე არის ესეთი ყველაზე დამახასიათებელი სიმპტომი და ეს არის გემოს და სუნის სრული დაკარქვა. ანუ შეგიძლიათ ჭამოთ ლიმონი ისევე როგორც ვაშლი, იმიტომ რომ ეძნათ რა შეჭამთ, თუმცა ეს არ არის საპანიკო, მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე დღე შეიძლება გაგრძელდეს ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე შეიძლება დაგიბრუნდებათ გემოც და სუნიც. ამიტომ მოგეწოდებთ კიდევ ერთხელ, ნუ შეშინდებით, ეს არ არის საპანიკო, უბრალოდ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპი სხვადასხვა შეცვლილი სიმპტომებით.